ვიცოდი რაღაც ურთულეს მომყავს ვარსკვლავთა მთელი ამალა ხრუბელი ხრუბელს ჩაუჩურჩულებს და საიდუმლოს ღამე და მალა და საიდუმლოს ღამე და მალა თელი ღამე რომ თოვლმა ითოვოს ადამი მაინც გაიგვირდება მეფის ქალი რომ გლეხმა ითხოვოს ამაღა მარცე ხელავ სასული და გალობ შაშვი მიმალულია ვარსკვლავთ კრებული და მოსჩანს მთვარე ობოლი ბავშვი შუა ღამეში მიტოვებული შუა მეფის ქალი რომ გლეხმა ითხოვოს ამაღა მარცეს გამიკვირდება თელი ღამე რომ თოვლმა ითოვოს ადამი მაინც გაიკვირდება მეფის ქალი რომ გლეხმა ითხოვოს ამაღა მარცეს გამიკვირდება გამიკვირდება თინა დათიკაშვილი და ქვე ნანა გვარმიანს გადაუხდი მადლობას და გამოვყო ბიჭებს არ ეწყინებათ აკომპანიმენტისთვის და დავიწყოთ უკვე შეფასებები ნიკა, თქვენგან ველოდებით პირველ შეფასებას. თინას სტერეოტიპული აზრი ჩამოყალიბდა ჩვენს თინაზე, რომ ის არის ესეთი სოულის, ამერიკული მუსიკის ძალიან კარგი პროფესიონალური შემსრულებელი. და რა თქმა უნდა, ასეთ სტერეოტიპულ დროს გაცილებით გაფაციცებით ყურები, ესე ვთქვათ, როგორ შეასრულებდა რუსუდან სებისკვერაძის ამ რომანს, რომელიც მე ნამუშევარი ვარ ნატოსთვის და ისიც ცხადია, მაინტერესებდა, იცი, როცა უცხოურ სიმღერას მღერი, მაგალითი ყავს, ხო, ვიტნი ჰიუსტონი და შენ ვთქვით, რომ მას ესე ვთქვათ, მიბაძო. ამ შემთხვევაში ნატოს ჩანაწერს ალბათ თინა უსმენდა, მაგრამ იცი მომეჩვენა, რომ შეგნებულად და ძალიან ჭკვიანურად აბსოლუტურად გავიდა ნატოს ფრაზირებიდან. მომეჩვენა, რომ ცოტა ღელავდა დასაწყისში, მაგრამ მეორე კუპლეტში ერთი რამდენიმე ტაქტი ისე მომეწონა, რომ აი მართლა ძალიან მომეწონა, გულწრფელად გეტყვით და საბოლოო ჯამში თინა მართალია
შენ კიდე იცი რა, უფრო მეტი გათავისება გჭირდება და უფრო მეტი თავისუფლება იმისთვის, რომ ესეთი სიმღერები, ნუ ეს გამოცდილებას მოაქვს, მაგრამ ამ ეტაპზე ამ გამოცდილებით და ნატოსთან მუშაობის შედეგად შენ ისეთი კარგი და დიდი ნაბიჯი გადადგი ამ ჟანრის მუსიკისთვისაც შენში, რომ მე უბრალოდ შემიძლია გულწრფელად მოგილოცოთ დღევანდელი გამოცდილება. ძალიან დიდი მადლობა, მშვენიერია. გიორგი, შეხოვოთ ხომ რო შეაქვს? ჩემთვის საუკეთესო შესრულება არის ის შესრულება, როდესაც არ იგრძნობა, აი რამხელა შრომა არის გაწეული და აი როდესაც მიჩნდება ესე ძიშთაბეშტილება, რომ უი ესე მეც შემიძლია ვიმღერო. ამ შემთხვევაში პირიქით იყო, ცოტა აი ამას გრძნობდი, რომ არ იყო შენთვის ეს იოლად ვერ გაართ თითქოს თავი და ცოტა ღელავდი თუ ნერვიულობდი და ესეთი მომენტები იყო, რომ ოდესაც ფრაზებსაც აი არაბავდი ერთმანეთს, აი ცოტა ყოფთი სიტყვებს. ეს რატომ იყურებ ეს? ისმენ გიო. ეს სიტყვები იყო ცოტა დამარცვლული იყო და ამ თლიანობაში აი თვითონ სიმღერის აღქმა ვერ აღვიქვი ეს სიმღერა, როგორც ეს რომანსი და ეს ამაში ვეთანხმები ნიკას, რომ ხო რა რაღაც ნატომ ალბათ ცოტა დაგვარცხნა თუ რაღაც რო ცოტა ესე დაგამშვიდა და ესეთი რაღაცა კულტურულად გამღერა შენს, მაგრამ აი მთლიანობაში მაინც იყო ეს შეგრძნება, რომ თითქოს გამოსთასაბარებ და ესე ცოტა დამაკმაყოფილებელი იყო, მაგრამ მაინც გამოსთა იყო. არა, მადლობა გიორგი. ხელება. ერთი ესე ვერ იმღერებ გიორგი, ესეთი ადვილი ნუ გონია შენ. ხო თქვი რომ ესეთი განცდა დამჩაო, მეც ვიმღერებ. არ გამოგიო. არ არის ეს ადვილი შესასრულებელი. Ну, ზოგიერთი სიმღერის რომ რჩება ესეთი შტაბერშტილები. ხო, ну, არ ვიცი, თინას შემთხვევაში, სხვა შორის თინას უყვარს ეს სიმღერა, ასე მითხრა და ძალიან უნდოდა და გაეხარდა ეს სიმღერა რომ შეხვდა. თინა, იცი რა, მე სხვა შორს წინატურზე იყო შენიშვნის სახით კი არა, უბრალოდ სურვილის სახით გითხარი, რომ მე მინდა რომ გნახო აბსოლუტურად სხვანაირი და თითქოს აი ეს ჩემი სურვილი რომ მეფის ქალი გემღერა და შენი ჯერც დაემთხვა ერთმანეთს და თან გავამართლეთ ჩვენი დანაპირები, ნამდვილად დღეს იყო აბსოლუტურად სხვანაირი თინა, ძალიან კარგი, ძალიან კულტურული, ისეთი როგორიც მე მინდოდა რომ თინა ყოფილიყო დღეს. ძალიან კარგი, მოდით სხვანაირ თინა, სხვანაირი კარგი გულები გამო დავუწეროთ, მაშა ასე, პირველი გულა გამოსა და ძალიან ლამაზია. იმედის ვიცი, ყოველ შემთხვევაში. მეორეც გამოჩნდა და მესამეც გამოჩნდა. შვიდიანი დაწერა გიორგი. ნატომ 10. ცხრიანი დაწერა ნიკა, მოდით ნახოთ, გავხედოთ ჩვენს ეკრანს და ის გვეტყვის მთავარ სათქმელს. თინა დათიკაშვილს 26 ქულა აქვს მესამე ლაივის ფარგლებში, ოღონდ ჟიურისგან.